Ну, Зустат DCFTA ხელშეკრულების ხელშეკრულების შემდეგ ჩვენ შეგვიძლია დაუბრუნდეთ ვიზის ლიბერალიზაციას რიგაში და როგორც ერთი ასევე მეორე საკითხი იქნება ერთგვარი ეტაპი საქართველოს ევროკავშირთან დაახლოების გზაზე რაც გადაწყდება და რაც არის უახლოესი მომავლის 1-2 წლის პერსპექტივა მე მუშაობდი 5 წლის განმავლობაში ევროპარლამენტში მოლდოვის საქმეზე და მინდა გითხრათ, რომ საქართველოს შედარებით სხვა აღმოსავლეთ პარტნიორების ქვეყნებთან შედარებით არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული მაგალითი ევროკავშირთან დაახლოების გზაზე.